ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში ყოველ საღამოს 8:00-ზე. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. მსოფლიოს ჩემპიონატი და ჭაბუკძალოსანთა ტრიუმფი დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი თემა. წარმოგიდგენ ჩვენი სტუდიის სტუმრებს საქართველოს ძალოსნობის ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი კახიკახიაშვილი, ჭაბუკთა ნაკრების მთავარი მწვრთნელი ბატონი ზურაბანთაური და ჭაბუკთა შორის მსოფლიოს ჩემპიონი ირაკლი ჩხეიძე. ასევე დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ჭაბუკთა ნაკრების წევრი თორნიკე ტაბადაძე. 240-91-92 კითხვა და მოსაზრება რადიო 1.ჩიზე გამოგვიგზავნეთ. მთავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8:00-სა და 5:00-ზე, 9:00-სა და 5:00-ზე, 19:00-სა და 10:00-ზე, 22:00-სა და 20:00-ზე, შაბათ-კვირას 22:00-ზე საზოგადოებრივი რადიო ეთერში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. კიდევ ერთხელ მოგილოცავთ იმ ტრიუმფს, რომელიც მალაიზიაში დაფიქსირდა. ბატონ ზურაბ, მოდი თავდაპირველად თქვენ ბრძანეთ. მე ვაღიარებ და ვიტყვი, რომ ველოდი ამ ოქროს მედალს. თქვენ ველოდით, ჩვენც ველოდით. დიახ, მე რომ უფრო პროგნოზებისგან თავს ვიკავებდი, რა თქმა უნდა. დიახ, როგორი იყო თავადა ეს მსოფლიოს ჩემპიონატი და რამდენად ვთქვათ დაძაბული და განსხვავებული იყო თუნდაც ევროპის პირველობისგან? ხო, დიდი განსხვავება მსოფლიოს ჩემპიონატსა და ევროპის შორის ჩემპიონატ შორის მაინც და მაინც არ არის, მაგრამ უბრალოდ მონაწილეთა რაოდენობა გაცილებით მეტი იყო და კონკურენცია რა თქმა უნდა დიდი არის უფრო ვიდრე ევროპის ჩემპიონატზე. მაგრამ რაც შეეხება იმ წონით კატეგორიას, სადაც ჩვენ გამოდიოდით, ძირითადად ყავდა ევროპელი კონკურენტები, მაგდა ემატა ორი ძლიერი სპორტსმენი, ერთი ირანიდან და ერთიც იყო უზბეკეთის წარმომადგენელი. ბატონ კახი, დღეს იყო შეხვედრა სამინისტროში სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრმა ბატონმა ტარიელ ხაჩიკაშვილმა მოგილოცათ ეს წარმატება. მოდი თავდაპირველად დღევანდელი შეხვედრის შესახებ ბრძანეთ. თქვათ, როგორია სახელმწიფოს დამოკიდებულება ამდენი ტრიუმფის და ამდენი ოქროს მედლის და ჩემპიონობის შემდეგ და როგორი იყო თქვენი ემოცია, როდესაც? ძალიან ხშირად გვიწევს შეხვედრა თქვენთანაც ამ რადიოში ამ ეთერიდან და რა თქმა უნდა სპორტის ხელმძღვანელები ვასთანაც, იმიტომ არა რომ არა მარტო იმიტომ რომ მეგობრები ვართ, არამედ რა თქმა უნდა შედეგს ვდებთ როგორც ფედერაცია და ლოგიკურია რომ პირველი პირი სპორტში შეხვდეს წარმატებულ სპორტსმენებს, ფედერაციებს და იმასაც კი წარუმატებლებსაც რომ რჩევა და რიგება რეკომენდაცია გავიზიოთ და გვიხარია ჩვენც რა თქმა უნდა ეს შეხვედრები, იმიტომ რომ ძალიან ხარდაჭერას უგზნობთ სპორტის ხელმძღვანელობისაგან, ყოველდღიური ჩაბმა არის პრობლემებიშიც და სიხარულშიც, როგორც დღეს იყო. საერთო მიზნებია, რა თქმა უნდა, ქვეყნის მიზნებია პირველ რიგში და შიდა ახლა ის ასაშნავია, რომ ჯანსაღ ცხოვრების წესი, მასობრიობა, განვითარება აუცილებელია და ერთ-ერთ ჩვენ წვლილს ჩვენს ვაკეთებთ როგორც ფედერაცია და როგორც დარგი, როგორც სპორტის ძალიანაც სპორტული ოჯახი. ბატონ ზურაბ, მოდით თქვენ ბრძანეთ თავდაპირველად ირაკლის შესახებ. როგორი იყო თქვათ ის დღე, როდესაც დაიწყო და გახვედით ფიცარნაკზე? დავიწყებ იქიდან, რომ ჩვენ შეჯიბრებს დაწყებამდე ჩავედით 3 დღით ადრე. გარკვეულ თვალსაზრისით პატარა აკლიმატიზაცია რო გავგვეძლო, იმიტომ რომ საათობრივი სხვაობა 4 საათი არის საქართველოსა და მალაიზიას შორის და ჩვენ ასპარეზობა გვიწევდა ჩვენი დროით და საქართველოს დროით დილის 6 საათზე იწყებოდა შეჯიბრება და ეს გარკვეულ სიძლიერეებს გვიქმნიდა, ამიტომ ფედერაციამ პირადად კახი მიზრუნა ამისთვის და ადრე წავედით იმის გულისთვის, რომ როგორც აღნიშნე აკლიმატიზაცია გავგვეძლო. Ну ჩასვლის შემდეგ ნორმალური პირობები იყო, რა თქმა უნდა, დიდი დამღლელი გზა იყო, მაგრამ დაისვენეს ბიჭებმა, თავიდან ცოტა ვარჩები გაგუჭირდა. ძალიან მაღალი სიცხე იყო, 30-32 გრადუსი იყო და მაღალი ტენიანობა 70% თითქმის ტენიანობა იყო და შეუჩვეველია ჩვენი პირობებიდან მე რუსები ქრო აღმოჩნდები. მომენტებში ასამდე ისაცადი 90-ამდე ისაცადი. კი, იმ პერიოდში ესე იყო და
მე მეორე დღეს უფრო თავისუფლად, მესამე დღეს უკვე თავისუფლად და იმედი მქონდა მაინც სადაც მეოთხე დღეს, მეხუთე დღეს უკვე ნორმალურად ჩამდგარღვე მიჭები მწყობში და ასეც საბედნიეროდ ასეც იყო. თვითონ შეჯიბრების დღეს, შეჯიბრების დარბაში კარგი ტემპერატურა იყო, საახლოებით 17 გრადუსი იქნებოდა დარბაში და ამანაც უკვე თითქოს სახლში ვიყავით, უკვე ესეთი სიტუაცია შეიქმნა და კარგი დღე იყო, ნამდვილად ჩვენი დღე იყო ეს დღე. დაიწყო ასპარეზობა თავიდან პირველ მოძრაობაში ძლიერი მოწინააღმდეგე იყო პოლონელი, რომელიც დიდი წონით იწყებდა, ჩვენზე დიდი წონით იწყებდა ასპარეზობას. მისი საწყის წონა იყო 158 კილოგრამი. მან ევროპის ჩემპიონატზე 150 კილოგრამი დააფიქსირა, ესა თქმა უნდა ინფორმაცია ჩვენ გვქონდა ყველაფერი, მაგრამ ვიცოდი რომ ის მეორე მოძრაობაში გაცილებით ირაკლიზე სუსტი არის, ირაკლი მასზე ძლიერი არის და ამიტომ ტაქტიკურად ისე წავიყვანეთ შეჯიბრის პროცესი, რომ რაც შეიძლება ახლოს ყოფილიყავით იმ პირველ ადგილთან. ჩვენ სამივე მისვლა გამოვიყენეთ ათაჩი, თან მიმდევრობით 160-ის ზონა იყო 156, შემდეგ 151, ეს უკვე ახალი შედეგი იყო ირაკლისთვის შეჯიბრებაზე, არასდროს არ ქონდა ეს ზონა დაძლეული, მან ძალიან მსუბუქად დაძლია უკვე მეორე მისვლაზე ეს. არისო რისკი, როდესაც აი ამ გვარი გადაწყვეტილება მსოფლიოს ჩემპიონატზე მიიღეთ, თუ ეს იყო ეს იყო გადაწყვეტილება, გადაწყვეტილება იყო, მაგრამ იქ უკვე ფაქტის წინაშე როცა დგები და ჩვენ უკვე ფსიქოლოგიურად ვემზადებოდით ამისთვის, მე ირაკლის უკვე წინასწარ ვამზადებდი ამისთვის, რომ ჩვენ შეიძლება მოგვიწიოს მეუთხარი, სადღაც 145-დან 157 კილოგრამამდე საწყის წონა შეიძლება გქონდეს მეთქი, შეიძლება. თუმცა არ ფიქრობთ რომ მაინც და მაინც დაგჭირდებოდა, მაგრამ მოგვიწია მხოლოდ წონით დაწყება, მაგრამ არ დაგვიწყია 152 კილოგრამზე მეტი, არა 155-ზე მეტი არ დაგვიწყია არასდროს. დავიწყეთ 156, შემდეგ თანმიმდევრულად 151 მსუბუქადასია. გვიდო და უფრო მეტი, მაგრამ ფიქრათაჩი მივყვეთ მოვაგროვოთ და მე აკრაში რაც გასარის გიქნება, იქ გავრისკოთ. ძალიან მსუბუქად აიტაცა 154 კილოგრამი და საბოლოოდ აღმოჩნდით მეორე ადგილზე, ვერცხლის მედალი იყო, მცირე ვერცხლის მედალი. ძირითადი ფედი შეჯიბრების გადაწყვეტა მეორე მოძრაობამ, როგორც ტრადიციულად კახიც ადრე აღნიშნავდა, რომ მეტი ყურადღება მიაქციეთ მეორე მოძრაობას, ეს გავითვალისწინეთ, რა თქმა უნდა, და ყურადღებას ვაქცევთ მეც. ძლიერი იყო აკურაში ირაკლი, მან აკრა თავისი საუკეთესო შედეგი, რაც შეჯიბრებზე აქვს ნაჩვენები, 186 გაიმეორა და ეს საფსები საკმარისი იყო, რომ მოწინააღმდეგეები 10 კილოგრამით ჩამოედოებინა. ვახლო ეს ანუ ვერცხლის მედამეზე გასულობა მოაგროვა 330, მესამე ადგილზე გასულობა მოაგროვა 329 და ირაკლი 340. ისე მსუბუქად საუბრობთ ამ წონებზე, რომ თითქოს 3 და 5 კილოზე იყო საუბარი, ბატონ ზურა. კი, ვარჩევზე მეტის დაგვიძლია, ხლა მადრე არ ვამხელით ასე ვთქვათ, მაგრამ ჩვენ წასვლის წინ 156 კილოგრამი ძალიან მსუბუქად აიტაცა ირაკლიმ და ალბათ საჭირო რომ ყოფილიყო ამაზე მეტ წონასაც აცევდა, ისეთ ფორმაში იყო ამ ეტაპზე. ირაკლი, მოდით ბრძანეთ თქვენი განწყობის და ემოციის შესახებ. განწყობა ძალიან მომდომებული ვიყავი, რომ მომეგო სოფლიო ჩემპიონატი და გამხდარიყავი სოფლიო ჩემპიონი, მზადებას კარგად გავდიოდით, ფორმაშიც კარგ ფორმაში ვიყავი და რომ ცოტა თუღავით კიდე ესეც. მაგრამ ჯანმრთელობა მხელი ვერ შემიწყო, დისბაქტერიოზი მქონდა, მაგრამ მაინც ვცდილობდი რომ ფორმაში ყოფილიყავი და იმედები გამართლებინა მწვრთნელისთვის და ჩვენ შევძელით ეს და გამარჯვით და მოვიგეთ სოფლიო ჩემპიონატი. რამდენად რთულია, როდესაც ხარ უკვე ევროპის ჩემპიონატის გამარჯვებული, როდესაც წასვლამდე უკვე ერთგვარი ფსონი იდება შენზე და აქვთ ეს მოლოდინი, რომ ირაკლი მსოფლიოს ჩემპიონატიც უნდა მოიგოს? მე პირადად მქონდა ეს მოლოდინი და ვამბობდი კიდეც, ვაფიქსირებდი, რომ ირაკლი აუცილებლად გახდებოდა მსოფლიოს ჩემპიონი. დიახ, წინასწარი შედეგები ჩანდა, რომ შეიძლება დამოგება, მაგრამ წინასწარი შედეგები ზოგჯერ არ არის ყოველთვის ზუსტი. ზუსტი არ არის, ზოგი ნაკლებს ერ ზოგი მეს და მაინც კარგად ვაჯიშობდით, კარგად ვემზადებოდით და შედეგი სახესე. მოდით ბატონ ზურა, ბრძანეთ თორნიკეს შესახებ. ჩვენი გოლიათი, როგორც ბატონმა კახიმ ბრძანა ტელევიზიაში შემოსვლისას, ყოველდღიურად და ყოველწამიერად იზრდებაო. ყოველთვე იზრდებო, უკვე თვალი ზემოთ ამდის ისე დღეს შეხედავს. მე შემიძლია გავანაცხადო, რომ თორნიკე მიუხედავად იმისა, რომ ჯერ მხოლოდ მას ასე ვთქვათ ვარჯიშის დაახლოებით, აი 2-3 წელიც არ არის სრული, რაც მის ვარჯიშობს ასე ვთქვათ დატვირთვით, თბილისში ოლიმპიურ ცენტრში ემზადებიან ორივე, მესამე წელი არის და მხოლოდ 15 წლის არის, იწონის უკვე დაახლოებით 124-125 კილოგრამი არის და როგორც ვიცით, ამ ერთთვის წინ გამართულ ევროპის ჩემპიონატზე თორნიკემ კარგად იასპარეზა, გააკეთა ევროპის ერთი რეკორდი, 124 კილოგრამი აიტაცა, ხოლო ორჯერში ვიცე ჩემპიონი გახდა, მეორე ადგილზე გავიდა.
ზუსტად ეს იყო ის მომცემის საშუალება, თორემ ამ შედეგით და იქ რაც აჩვენა ის შედეგი და როგორც გამოიყურებოდა, გადავწყვიტე რომ წამოყვანა მსოფლიო ჩემპიონატზე, რომ მეტი გამოცდილება მიეღო მას, რადგან მომავალ წელს უკვე სხვა გეგმები გვაქვს თორნიკეს შესახებ და მინდოდა რომ რაც შეიძლება მეტი გამოცდილება მიეღო და ეს მსოფლიო ფინალის გაეშინჯა, ასე ვთქვათ, მოეზომა თავის თავზე ის მოწინააღმდეგეებიც და თვითონ ის სიტუაციაც. თორნიკე მიასპარეზა, მე ვერ ვიტყვი რომ უმაღლეს დონეზე, მაგრამ კარგად იასპარეზა. ჩვენ ერთი მიზანი ჰქონდა, რომელიც ბოლომდე ვერ განვახორციელეთ, თორნიკესთან ერთად გვინდოდა ევროპის რეკორდის გაუმჯობესება. რეალური შანსი ხელიდან გაუშვით, უბრალოდ მან 161 კილოგრამი კერძე ძალიან მსუბუქად აიღო, ზევით აკრა და აი რო იტყვიან ჩვენ ტანგისტებს ტერმინი გვაქვს აკრული წონა დააგდო. აი ესეთი რაღაცა იყო, რაღაცა ფეხის მიდგმის დროს პატარა ტექნიკური შეცდომა და წონა დაუვარდა, თორემ თორნიკე დღეს უკვე იქნებოდა სამგზის ევროპის რეკორდსმენი. ის ამყარებდა რეკორდს აკურაშიც და ასევე ორჭიჭიც. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო თორნიკეს დღევანდელი გადასახადიდან პროგრამა მაქსიმუმი. დიახ, ეს იქნებოდა პროგრამის რეკორდი. ეხლა თორნიკემ წონა გააფუჭა იქ, მაგრამ ეს წონები არ იყო რაღაცა რიგითი წონები, მის ასაკში ეს იყო სარეკორდო წონები. ევროპის კონტინენტის სარეკორდო წონები იყო. და იმედი მაქვს, რომ საქართველოს ჩემპიონატი გვაქვს ჩვენ დაახლოებით სამკვირაში და არ გონია რომ ეს რეკორდი გაჩერდეს და უნდა გაუმჯობესდეს. თორნიკე, რამდენად რთულია თქვათ, აი დღეს როგორ ფიქრობთ მსოფლიოს ჩემპიონატზე გამოსვლა და აი ამ პირველი გამოცდის ჩაბარება? რა თქმა უნდა, არ არის ადვილი, მაგრამ მანამდეც ვიყავი ევროპის ჩემპიონატზე გასული და უფრო მეტი ის არის ემოციები მსოფლიოს ჩემპიონატზე, უფრო მეტი მოწინააღმდეგეები და უფრო დიდი შედეგები კეთდება შედარებით და უფრო ვალდებული ხარ რომ გააკეთო მეტი, რომ შენი სამშობლო ასახელო. ვიყავი წასული ვიასპარეზე შეჯიბრზე, ნორმალურად ვიასპარეზე, მაგრამ შემდეგ შეჯიბრზე ვეცდები რომ უკეთესად ვიასპარეზო. და ეს უკეთესი ასპარეზი რა არის დღეს, როგორ ფიქრობთ, რა არის დღეს თქვენი მაქსიმუმი წონის დაძლევის თვალსაზრისით? დღეს შეიძლება მაქსიმუმი იყო რომ გამემჯვირდებინა ევროპის რეკორდი და დაუბრუნებულიყავ შინ ახალი ევროპის რეკორდი და შემდეგ შეჯიბრზე ვეცდები რომ მედლით დავუბრუნდე. ბატონ გახ, მოდი შეაფასეთ ეს ახალგაზრდები მომავალში. თორნიკაზე ვიტყვი, აგერ უკმაყოფილება იგრძნობა, ანუ ახალგაზრდა ბიჭი, ახალგაზრდა სპორტსმენია და კიდევ უფრო ახალი მიღწევებისკენ მისწრაფის. მინდა თქვა ორი სიტყვით მის დარბაზზე, ხაშურიდან არის ეს პიროვნება და ორი სიტყვით თვითონაც დაამატოს, რა თქმა უნდა, ძალიან აი ეს ძალიან ცუდი მდგომარეობაა, წყალი ჩემს როგორც ფიცანაში ხრელებია იმაში, შეძლებს დაგვარად ვაკეთებთ მათ, ხო, და მეტი ყურადღება არის საჭირო, თუმეტეს რა ახლა ეს პიჭი ცისდება, ჩვენი წვრთნელები შრომებენ, უკვე რამდენიმე ათეული წელი შრომებენ აი ამ დარბაზში და მივაქციოთ აუცილებლად ყურადღება, როგორც ჩვენ ინვენტარით ვეხმარებით და ადგილობრივი მუნიციპალიტეტი ალბათ რაღაც საკუთარ გამოინახოს. კონდა დეპუტატებთანაც კონდა ფოტოშოვის ახლა და ანა კეთდება ერთი დარბაზი და იმედია რომ ჩქარდა საერთოდ რეგიონში ხაშურში და რომ წამოიზარდოს აი მსგავსი ბიჭები და კიდე ის თემა ადრეც ყოვდა თორნიკე თქვენთან სტუდიაში ვიყავით და მშობლებს ჰქონდათ პრობლემა რომ ეშინოდა ძალოსნობა არ გაზრდისო და ახლა ხო აღვნიშნე რომ ყოველ თვე უკვე ერთი თვალი ცოტა გრადუსით 2 გრადუსით ზემოთ უნდა შევხედო ამის იზრდება ანუ ეს ის მაგალითია რომ მამამის მაღალი იქნება და ბევრად 2 მეტრამდე შეიძლება ავიდეს ეს ბიჭი რომელიც ეშინოდა მშობლებს რომ არ გაიზრდება ძალოსნობა პირიქით ზრდის ამუშავებს ზრდის ჰორმონს და უფრო ჩქარაიზდება ეს ერთი შევა რაც თქმა უნდა ჩხეიძეების დინასტია გვაქვს უკვე ნაკრებში ყველა ესენი არიან სამეგრელოს კუთხე სამეგრელოდან კერძოდ ერთ პატარა დარბაზიდან ეს არის რიყე სოფელი პატარა სოფელი ნაყოფი ვართ საიდანაც არის ჩხეიძეები გოგიები ეს დინასტიები გვაქვს და როგორც გოგა როგორც გიორგი თამაშებზე იმყოფებოდა აგერ ახლა გვესდება ახალგაზრდა ირაკლი რომელიც ძალიან პატიოსანი ძალიან მონდომებული შომათ შრომო უყარს არეზარება დამჯერი და შედეგი სახეზია. აი ესეთი პიროვნებები, ესეთი ახალგაზრდები გვჭირდება ჩვენ. ყავს ახალი თაობა, რომელიც შეცვლის იმ დიდ გუნდს და ეს სამაყოა, ეს პერსპექტივაში უკვე უმიზნებთ 2020 წელს იაპონიაში ტოკიოს ოლიმპიურ თამაშებზე. მე მინდა რომ აგერ ახალგაზრდებმა დაიკავონ საპატიო თავიანთი
ადგილი ნაკრების გუნდში, მანამდე მოვიპოვოთ ეს ლიცენზიები და კიდევ ერთი აღსანიშნავია 18 წელს არის ახალგაზრდული ოლიმპიური თამაშები. ეს იქნება ბუენოს-აირესში, სადაც რა თქმა უნდა შეიძლება თორნიკეც მოხდეს თუ კარგად იბადიშებს და ყავს კიდე 1-2 სხვა კანდიდატი, რომლებიც ამ ტიტულისთვის ან მოსაპოვარ ლიცენზიებისთვის იბრძვიან. საერთო ჯამში მე ყოფილი ვარ წლევანდელ წელიწადს, რადგანაც ფაქტიურად სულ ყველა ტიტული რაც კი არსებობდა ჩვენმა ფედერაციამ მოიპოვა. დაწყებული ოლიმპიური ჩემპიონებიდან, რეკორდსმენებიდან, სოფლიო ჩემპიონატებიდან, რეკორდსმენებიდან, ახალგაზრდულში, საშუალო ასაკებში, გოგონებში, სულ ყველა ტიტული მოპოვებული აქვს ჩვენს ფედერაციას. გახი ერთი ტიტული არ ქონდა ერთი. ერთი ტიტული არ ქონდა. ო, ერთი არ ქონდა. 17 წლამდე სოფლიო ჩემპიონი არ ყავდა საქართველოს ზეროსნობის ისტორიაში. ესე ეს იაეწყო. რა ვიცი, სამწუხაროდ ალბათ რომ ყველანაირი ტიტული ქონდა, რა თქმა უნდა, ოლიმპიური ჩემპიონების უკვე მთელი დინასტია გროვდება ჩვენთან უკვე და რაზეა საუბარი. ესაც მოხდა რომ ისტორიაში პირველი დაფიქსირდა პირველი მსოფლიო ჩემპიონი და დაყრდნობილია პირველი იმ ხალხზე, რომელიც ენთუზიაზმით ეყრობოდა თავის საყვარელ სამუშაოს, სახეობას 90-იან ძნელ წლებში, შემდეგ გააგრძელეს და სათავეში უდგიან ახალგაზრდულ ნაკრებს და დიდების ნაკრებს და შედეგებმაც არ დააყოვნეს. მსმენელი გელოდება, მოდი თქვას მოსმინოთ, გისმენთ, გამარჯობა. გისმენთ. მოგესალმებით. მოგესალმებით, ბატონო. რა თქმა უნდა, ულოცავ წარმატებებს, რომელიც გაგრძელება არის ოლიმპიურ თამაშებზე გერმანიისა და ზალახაძის წარმატებებისა და დარწმუნებული ვარ, რომ წლის ბოლოს, როცა გამოვლინებული იქნება გამარჯვებულები სხვადასხვა ნომინაციებში, საუკეთესო ფედერაციას დასახელდება ზალოსნობის ფედერაცია, ხოლო საუკეთესო სპორტსმენად ლაშა ზალახაძე. გამარჯვებულები, რადგანაც დაგირეკეთ. დიახ, მე დღეს მივიღე და დღეს გადმომცეს ბატონო თარ თქვენი სმიერ გამოგზავნილი დიდი მადლობა და მე აუცილებლად გადავცემ ადრესატს თქვენს მიერ გამოგზავნილ პროგრამას. დიდი მადლობა, მადლობა გულისხმიერებისთვის. რაც შეეხება წლის მონაგას, კი ბატონო, დიახ, ჯანეთ. გაუძებ, წინ დაგვრჩა კიდევ ერთი დიდი საერთაშორისო ტურნირი, ეს არის ევროპის ჩემპიონატი 20 და 23 წლის ასაკ სპორტსმენთა შორის. იქიდან უკვე საკმაოდ დიდი ძალი მედლების რაოდენობას ველოდებით. დაგვრჩა შიდა ტურნირი, საერთაშორისო ტურნირი, რომელსაც ვატარებთ ყოველწლიურად, ჩემს სახელობის იქნება, საჩხერეში გამართება და საქართველოს ჩემპიონატი. ანუ წელიწადი ამოიწურა. საერთო ჯამში მილა შევაფასო, რომ მიმართულება არის ნორმალური, კარგი, შედეგები სახეზია, საერთაშორისო არენაზე გვაქვს უკვე აღიარება, უკვე უამრავ გუნდებს უნდათ საქართველოში ვარდიშები, დღესაც ახლა რო საუბრობთ, ჩამოსულია 20-კაციანი დელეგაცია სპორტსმენები, რომლებიც ბაზალეთის სასტუმროში და ჩვენს ბაზაზე ვარდიშობენ და ასე ვთქვათ, პატივის ცემა იზრდება ჩვენს ქვეყნის მიმართ, თუნდაც შემოსავალი იზრდება სპორტული ტურიზმი, ასე ეგრეთ წოდებული, რომ შემოდის ეს გუნდები, ტოვებენ ვალიუტას, ეს ხმარდება ჩვენს ბიუჯეტებს, საქართველოს ბიუჯეტებს. ინფრასტრუქტურაც რამდენიმე დარბაზი, აი ჩვენ ბოლოს რო შევხვდით აქ თქვენ სტუდიაში, მას შემდეგ კიდე ორი დარბაზი ჩადგან წყობში და ვაგრძელებთ მუშაობას. მოვაწელი არის ასე ვთქვათ შესაძლებელი ამ დარბაზებს ალბათ თელრეგიონებში მოვრჩებით და უკვე რაოდენობაზე, სპორტსმენების რაოდენობაზე ვიმუშავებ და მათ სწორად აღზრდაზე და საერთაშორისო არენაზე გაყვანაზე. მსმენელი, გისმენთ, გამარჯობა. გისმენთ. მოგესალმებით, გამარჯობა. მოგესალმებით. სტუმრებს ულოცავთ პირველ რიგში სპორტსმენებს, მათ მსმენელებს და საერთოდ ძალოსნობაში დაკავებულ ყველა პიროვნებას, რომლებმაც ასეთ დიდ შედეგებს მიაღწიეს და თუ შეიძლება ორ სიტყვას ვიტყვი ბატონ კახიკახია ჟვიძე, მან როგორც სპორტსმენმა რა თქმა უნდა დაუშვებელი კვალი დატოვა ქართულ სივრცეში, მაგრამ როგორც შემდეგ ძალოსნობაში და შეფობს თუ რა ვიცი რასაც აკეთებს, როგორ წამოიწია საქართველოში ძალოსნობა. რა თქმა უნდა, ყავდა ჩვენ ციმიშკიანი ტიტოშიანიძე, მერე კახი გამოჩნდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ყველაფერი არის დიდი დამსახურება ბატონო კახის მიერ და მას უღრმეს მადლობას მოვახსენებ ყველა სპორტის მოყვარულის სახელით. კარგად ბრძანდებოდეთ. დიდი მადლობა. კიდევ ერთი მსმენელი, გისმენთ, გამარჯობა.
მოგესალმებით გაბატონებინე ბატონი კახი ბზურავი ჩემპიონი და მომავალი ჩემპიონი. კი ბატონო. ძალიან გასახალელი აი მეც ვერცები იმ პათოსო საუკეთესო ესე იგი ნაკრების ძალოსნობა სპორტსმენი ტალახაძე საუკეთესო ფედერაციო რა თქმა უნდა კახიაშვილი. ماشي საუკეთესო მწვრთნელი გიორგი ასანძე იყოს და ყველა ნომინაცია ქართულ ძალოსნობას დღეს. კი ბატონო. ეს და კალბატონო ელენე. ესე იგი მე ბოდიშ ვითხოვ ძალიან რაჭიდან რეკომენდა. დიახ. აი მე მიხარია რომ ჩვენ ძალოსნობის არეალი გაფართოვს და ეს მე არ ვიცოდი ახლა ზუგდიდიდან ყოფილა ეს ახალი ჩემპიონი ჩვენი აი ახლა რომ არის და კიდევ ჩვენი ოლიმპიელი ორი ზუგდიდიდან ესე იგი ზუგდიდი არის ძალიან ძლიერი სკოლა აი ორი მსოფლიო ჩემპიონი ძალიან გასახარელია მე ესალმე. Mark, I say check it from. Batonokaha. You spent? I met Avigit Helelo Shekla, Gushi to Gushitin. Aris Williamin Alexi Dev, European Hopfully Champion, or Yatas Hatashi. May I say, Almaxo, that I know Squire. Ratomar Damodis, I say Samasamas, I get a shortage. Eterada, Zalian, perfectly Chalpagam. Арсат виси са ესე მონაწილეობა სადმე ნაკრებში. რა შეიძლება მეტყვი? კი ბატონო, დიდი მადლობა. ძანეთ ბატონო. ვილიამი იყო ძალიან პერსპექტიული სპორტსმენი, შემდეგ მისი ზრდა სპორტული შედეგებისა შეჩერდა, შემდეგ რაღაც პრობლემებიც აწუხებდა, ტრავმები, შემდეგ საერთოდ ერთ პერიოდში საერთოდ დაანება, შემდეგ წამოვიწყო, იყო ისეც და მოხდა კიდევაც ავიყვანეთ საქართველოს ნაკრებში. ამჟამად იმყოფება სპორტის გარეშე, არ იმყოფება ჩვენთან. ამერიკის შეერთებულ შტატებში შეეცადა თავის ცხოვრების გაგრძელება და იქ იმყოფა ჩვენთან, ჩვენს რიგებში დღეს არის როგორც სპორტსმენი. რაც შეეხება აი რეგიონებს, თქვათ იგივე ზუგდიდის მაგალითი და მე მჯერა რომ ხაშურში ეს პრობლემა ძალიან მალე მოგვარდება და თორნიკეს მსგავსი ძალიან ბევრი ახალგაზრდა მივა იმ დარბაზში და როგორც თქვათ დღეს ზუგდიდზე ვსაუბრობ, ძალიან მალე ვისაუბრებ ხაშურის იმ დარბაზზე და იმ წურთნელებზე, ვინც ეს ბიჭები უნდა გაზარდონ. რადიო მსმენელი იყო ამბროროვიდან და მოახსენებ რომ გავხსენით დაკარგული იყო რამდენიმე წელი სექცია, ანუ კლუბი ძალოსნობისა ამბროლაურში გავხსენით შარშან გელას ითათაშვილი ჩვენი გამოცდილი ძველი სპორტსმენი და წურთნელი ხელმძღვანელობს და მსურველს უკვე შეუძლია რაჭაშიც ჩაეწეროს ძალოსნობის სექციაში გუნჩი ამბროლაურში არის ეს სპორტულ სტადიონს და დარბაზებში. დიახ. რაც შეეხება საუკეთესოებს, მე მჯერა რომ ამ ნომინაციებში ძალოსნობის ფედერაცია და ჩვენი წარმომადგენლები და თქვენი წარმომადგენლები აუცილებლად იქნებიან. კი, რა თქმა უნდა, ახლა ნუ ყველა წარმატებული უნდა იყოს ნომინაციაში მინიმუმ და იქ უკვე სპეციალისტებმა გადაწყვიტონ რომელია უფრო საუკეთესო. ჩვენ არ გვაქვს ის ამბიცია, რომ გვერქვას გინდათ თუ არა საუკეთესო. ჩვენ ვაკეთებთ ჩვენს გასაკეთებელს, ყოველდღიურ საქმიანობას, შეჯიბრებზე მედლები ჩამოგვაქვს, ეს ჩვენ გვიხარია. იმის იქით უკვე თუ გვაღიარებს, კარგი იქნება, ჩვენზე საუკეთესო იქნება ჩვენი მისაბაძებელი იმ საუკეთესოს, რომ ჩვენც იმ დავეციოთ და გადავსვით. რა და ჩვენ მაინც გავაგზავნებთ ჩვენ საქმეს. მოდით ირაკლი და თორნიკე თქვენ ბძანეთ. აი, მაშინ როდესაც თქვენ იწყებდით, რამდენად პოპულარული იყო თუნდაც თქვენთან, თქვენს დარბაზში ძალოსნობა და დღეს რამდენად, აი თუნდაც თქვენს მაგალითზე რამდენი ახალგაზრდა მოდის და იწყებს ვარჩის. პოპულარული იყო, ბიზაჩემი იყო ევროპის ჩემპიონი, რეკორდსმენი. კიდე ვარჯიშობდნენ დათო გოგია, იკაცანავა და კიდე იყვნენ ბავშვები და მაგდო მომინდა მეც ვარჯიშის დაწყება, მივედი მე დავიწყე ვარჯიში. ეხლა გიორგი ჩხეიძე რო გახდა მსოფლიო ჩემპიონი, ბავშვები მოვიდნენ კიდე. მე რო გავხდი მსოფლიო ჩემპიონი, ალბათ კიდე მოვლენ ბავშვები რო გაიგებენ. და რავი, ეხლა უფრო პოპულარულია ზუგდიდის რაიონ სოფელ რიყეში შტანგა, ვიდრე იყო ადრე. და აი დღეს ვთქვათ, შეგიძლიათ დაახლოებით მაინც მითხრათ, რამდენი რამდენი ბავშვი დადის სავარჯიშოდ? სავარჯიშოდ 100-მდე? არა, 100-მდე არა. 100-მდე ფედერაცია. 100-მდე ფედერაცია. საქართველოს. ჩვენი გეოგრაფია გაიზარდა ელენე, ჩადგა მწყობში კახეთში, ეს რეგიონის ავამუშავეთ, სოფელი სანიორე, თელავის გამგეობაში შედის ესა და ჩვენი დარბაზი ჩადგა მწყობში, სურველებს უკვე კახელებსაც შეუძლიათ ამ დარბაზიდან დაიწყოთ და შემდეგ შეიძლება თელავშიც და სხვა პატარა იმეში. ასევე მაინტერესებს სვანეთში, სადაც არასდროს არ ქონია ჩვენ დარბაზი, სექცია, იქაც ვესაუბრე, დადებითად მოეკიდნე
ამას ჩვენ დაგვჭირდა უამრავი ინვენტარი ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატზე რო ჩავატარეთ საქართველოში და მინდა ეს ინვენტარი დროულად დავარიგო რეგიონებში რომ კარგ ახალ ოლიმპიურ შტანგებზე ივარჯიშონ ახალბედებმაც და გამოცდილებმაც. თორნიკე, თქვენ ბძანეთ რა იყო მაშინ როდესაც მიხვედით და რა არის დღეს? მიუხედავად იმისა რომ წვიმს და მეორე პრობლემა. ისევ ისე წვიმს. მაშინ ძალიან პოპულარული არ იყო ხაშურში ეს სპორტი, მაგრამ ეს ამის და მიუხედავად სრულიად შემთხვევით გადავწყვიტე რომ დამეწყო ვარჯიში. აქ პირობები არ არის ხაშურის დარბაზში, არის სიცივე, წყალი ჩამოდის და რავი ძალიან გვიჭირს და ძალიან ბევრი სპორტსმენი ვარჯიშობდა, მაგრამ ამ პირობების გამო დაანებეს თავი. შობლები უგზალავდნენ, მეც მიგზალავდნენ შობლები, მაგრამ იპარებოდი ხოლმე ვარჯიშებზე. არა უგზალოთ მშობლებო, აი ამ პრობლემების მიუხედავად გთხოვთ და მოგმართავთ ყველას არასდროს ბავშვს. ეს სურვილი არ ჩაუკვა. ხაშურელი ჩვენი მწვრთნელები, ავთო და ზაური, სუპერ ენთუზიაზმები, ენთუზიასტები არიან და ამ პირობებში 10 წელი უკვე ვარჯიშობენ, თუმცა სულ მალე ალბათ მაქსიმუმ მე შემდეგ წლის ბოლოში ჩადგება ახალი დარბაზი და ვიმედოვებით. ოდეს მე დარჩივ ხარ თორნიკე, ოდესაც გაპარულ ხარ, მოდი დღეს დამოვწყდეთ მშობლების გასაგონად. რავი, არა, მაინც მამაჩემს მხარდა რომ მინდოდა, მან შეამჩნია ჩემში რომ მომეწონა ეს სპორტი და მინდოდა რომ გამეგრძელებინა და მეყოლოდი კარგად და იმედია დაროდა ეს პრობლემა გამოსწორდება. დღეს არიან თქვენ უფრო მეტი მსურველი დადეს თქვენ ძალოსნობაზე თქვენთან ხაშურში. კი დადიან, მაგრამ უმეტესობა ვინც იყვნენ შედარებით გამოჩენილი სპორტსმენები, ვინც ასპარეზობდნენ საქართველოს ჩემპიონატებზე, ისინი აღარ არიან უმეტესობა, იმიტომ რომ ამ პირობების გამო ვერ გაუძლეს. ვერ გაუძლეს პირობებს ხოლმე. შეიძლება მეხვედრა იარო 1 თვე, 2 თვე, 1 წელი, მაგრამ თუ პირობები არ გაგიმჯობეს და ელემენტარული წყალი თუ არ გექნა დარბაზში და სამთარში სიცივი არის და გაყინულ მეტალს კიდევ ხელი უნდა მოყიდეს, გაყინული ხელები ძალიან ძნელი არის და ამიტომ ბევრმა დაანება ნამდვილად თავი. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მოდომებული მწვრთნელები არიან, მე ძალიან კმაყოფილი ვარ პირადად. ზაური გონღაძე და ავთო ხარაზიშვილი ვარჯიშებენ ერთი ხაშურში და მეორე სოფელი არის იქ კლდის წყარო, ახალგაზრდა დარბაზი არის და იმედი მაქვს, რომ კიდევ გამოჩნდებიან ის მომავალი თაობა, ისეთი პერსპექტიული ბიჭები, რომლებსაც ახლა ეს ვერ ხდება შერჩევა და უკვე ჩვენ შედარებით უკეთეს პირობებში გადმოყავს თბილისის ოლიმპიურ ცენტრში, სადაც ეს ბიჭები უკვე ოსტატდებიან და ეს ბიჭები იქ ვარჯიშობენ. კი, უკვე მესამე წელი არის ესენი, უკვე მე წამოვიყვანე მაშინ პატარა ბავშვები, როცა იყვნენ და შეუქმნეთ ის მინიმალური პირობები, უკვე გათბობის პრობლემა მოიხსნა, იგივე თქვა ცხელიცხლის და უკვეების პრობლემა. დიდი მადლობა ოლიმპიურ ცენტრს, სპორტის სამინისტროს, რომ ამხელა საქმეს აკეთებს ეს ოლიმპიური ცენტრი, არა მარტო ძალოსნობისთვის, არამედ იქ სპორტის რამოდენიმე სახეობა არის გაერთიანებული, 8-9 სახეობა არის გაერთიანებული და საქართველოს ნაკრების წევრების დიდი ნაწილი იქ იმაღლებს ოსტატობას და აი მოლბიურ ცენტრში და შემდეგ უკვე ეროვნულ ნაკრებებში, რა თქმა უნდა, შეგრებებზე. ბეტონზრო ყოველთვის როდესაც მთავრდება შეჯიბრი, იწყება ახალზე ფიქრი. რა არის აი ამ მოზარდებისთვის ის ახალი და ნაკრების სხვა წევრებზე ბრძანეთ რისთვის და როგორ ემზადებიან ისინი? აი ახლა მოახსენებთ, ეგ ჩვენ როგორც ბატონმა კახი მაგნიშნა, დაგვჭა 2-3 ტურნირი დაგვჭა წელს და ჩავამთავრებთ ლევანძელ სეზონს. მე როგორც არ ჩამოგთავდან მიწევს მუშაობა ბიჭებს წლისასაწყისში უკვე იცოდნენ სადმა გამოსულიყვნენ წლის განმავლობაში და სად რა შედეგი უნდა დაედოთ. გარკვეულწილად ალბათ შევასრულეთ ეს რაც ქონდა ჩვენ ასე ვთქვათ დაგეგმილი და დგება ის პერიოდი, როცა ჩვენ უნდა დავრდეთ, ალბათ უკვე აი უახლოეს დღეებში, დღეს უკვე ჩვენ ირაკლისთან საუბრობთ თემაზე, რომ უნდა დავრდეთ და გავსაუბროთ მომავალ წლის გეგმები უკვე სად ვიასპარეზებთ. წელს დარჩენილი არის ერთი ევროპის ჩემპიონატი ახალგაზრდებში 20 წლიანებში, მოუწევს კიდე 17 წლის არის, მაგრამ მოუწევს იქ ასპარეზობა. გადავწყვეტავთ ამას და მომავალი წელი. პირველ რიგში მინდა რომ ირაკლიმ გაიაროს ღრმა სამედიცინო შემოწმება, იმიტომ რომ როგორც უცხან თვითონ მოკლედ აღნიშნა, მთელი ერთი თვის განმავლობაში და ახლაც არ არის ფაქტიურად გამოჯანმრთელებული, ქონდა რაღაც ჯანმრთელობის პრობლემები და ეს მსოფლიო ჩემპიონატი ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ იყო. და რომ არა კახის დახმარება და რომ არა აი საერთო მონდომება ჩვენი ნამდვილად ალბათ ის არ იქნებოდა დღეს რაც გვაქვს და ღმერთს და უფალს მადლობა მინდა უთხრა კიდე ის გულისთვის რომ მივედით იქამდე რომ ბოლო-ბოლო ეს ჩემპიონობას შევწვდით და გამარჯვებულები დავბრუნდით მსოფლიოს ჩემპიონატიდან. რა შეიძლება კიდე მომავალს გეგმებს პირველ რიგში მე ვფიქრობ რომ შესაძაც
დაлагდება ბიუჯეტი და დავიწყებთ უკვე მომოლესლიდან მზადებას. ჩვენ გვაქვს აპრილის თვეში სალიცენზიო ჭაბუკებს აქვს სალიცენზიო მსოფლიოს ჩემპიონატი, რომელიც ტაილანდში გამართება აპრილის დასაწყისში და გათამაშდება 2018 წლის ოლიმპიური თამაშების ლიცენზიები. ამისთვის მინდა რომ გუნდი უკვე ძირითადად გუნდი უკვე მაქვს მონახაზი გუნდის დავიწყებთ შეკრებებს და ვეცდებით რომ ავიღოთ მინიმუმ 1 მაქსიმუმ 2 ლიცენზია. პირველი ეს არის და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა გვაქვს მსოფლიოს ჩემპიონატი, ევროპის ჩემპიონატი გვაქვს, გვაქვს საერთაშორისო ტურნირი რამოდენიმე და იქაც რა თქმა უნდა ჩვენი ჭაბუკები მიიღებენ მონაწილეობას და ვეცდებით რომ იქიდანაც ხელდამშვენებლები დაბრუნდეთ. ბატონ კახი, მალაიზიაში ჩატარდა საერთაშორისო ფედერაციის კონგრესი. მოდით ამ კონგრესის შესახებაც ვთქვით. რა სიახლეებს პირდება საერთაშორისო ფედერაცია ძალოსნობის გულშემატკივარს? ბევრი იყო სიახლეები, ცვლილებები, ძირითადად იყო ტექნიკური, იყო წესდებასთან მიმართ, იყო ახალი კატეგორიის დამატება ქალების გენდერული წონასწორობის დაცვისათვის. მართალია საერთაშორისო ოლიმპიურ კომიტეტმა ჯერ არ აღიარა ახალი წონის კატეგორია, რომელიც მიღებული იქნა ამ კონგრესზე, მაგრამ თუმცა შემდეგ წელს ალბათ ესეც მოხდება და გახდება 8-8 წონის კატეგორიები ქალებში და კაცებში. გაუტოლდებია. უამრავი ცვლილებები იყო და მათ შორის ერთი სიახლე მინდა ახლა კიდევ ერთხელ თქვა, არა გამურისხული რომ საერთაშორისო ფედერაციის არჩევნები, სადაც ჩამოყალიბდება პრეზიდენტი, აღმასკომი და ტექნიკური შემადგენლობები, ჩატარდეს ჩვენთან საქართველოში, თბილისში და ეს ის შედეგია, რაც ჩვენ გავაკეთეთ წელს და შანშან ევროპის ჩემპიონატზე და საქართველოს სოფლიო ჩემპიონატზე პატივისცემა, დაფასება, შეფასება. ახლა უკვე გვიზიარებენ ყველა საინფორმაციო სიახლეებს, გვიზიარებენ თავენ პირად ცხოვრებასაც ჩვენი მეგობარი ქვეყნების წარმომადგენლები. ერთად გავდივართ თუ როგორ მოგვესახება შემდეგი განვითარება ძალოსნობაში. ანუ დაფასება მოემატა ჩვენს ქვეყანას და რა თქმა უნდა ეს წარდგება აუცილებლად ფედერაციას, იმიტომ რომ აგერ უკვე 6 ქვეყანა ითხოვს აქ ჩვენთან შეკრებების ჩატარებას. ერთმა უკვე ჩაატარა ბელარუსიამ, კუვეიტის ნაკრები უკვე არის ჩამოსული, შემდეგ ჩამოდის კი ირანს უნდა, იაპონიას უნდა, ამერიკას უნდა. აი ეს რას მიღწევები, რაც არის ეს დადებითად მოქმედებს ჩვენს ეკონომიკაზე და რა თქმა უნდა ჩვენ სპორტის სახეობაზეც. ასევე ცვლილებები იყო, რომ თქვათ იმ შემთხვევაში თუ ერთნაირ წონას აჩვენებს სპორტსმენი, ვინ გამარჯვებს. დღემდე იყო, რომ საკუთარ წონით იყო გამარჯობა და ეს უკვე მოიხსნა, აღარ იქნება და ახსნა ამისა არის შემდეგში, რომ ოქროს მედლის ბედიღვალი არ უნდა წყედებოდეს საუნაში და ოფლის ხურაში და სირბილში წინა რომ რამდენიმე გრამი დაიკრო, არამედ ფიცარნაკზე. და ასე გადაწყდა, ვინც უფრო ადრე გააკეთებს შედეგს, ის იგებს. ეს უფრო მეტად ვთქვათ სპორტული პრინციპის დაცვა. სპორტული, ტექნიკური, კი, კი, ტექნიკური პრინციპი. შემდეგ რამდენიმე წინადადება იყო მათ შორის შემი წინადადებას, რომ ეს ჩათვლა არ ჩათვლა ხელების გასწორება დროულად, ეს ცოტა უარყოფითად მოქმედებს საერთოდ ფონზე, რაც მაყურებლის მიმართ, რომ ბოლომდე ვერ გაერკვა, რას ნიშნავს, რატო არ ჩაუთვალეს. წელს ფაქტიურად, მაგრამ არ უთვლიან და სპეციალისტები ვიცით. ამას განიხილავენ შემდეგ კონგრესზე და არა გამორიცხულეთ ჩვენთან თუ ჩატარდება საქართველოში, იქ გადაწყვეტა ამის ვედი ყველისტა. საერთო მიმართულება არის ნორმალური ფედერაციისა საერთაშორისო არენაზე. პატივის გვცემენ, ვისაუბრობთ ნორმალურად, უამრავი სიახლეები ვიზიარებთ ერთმანეთში. ერთი რამე მინდა აღვნიშნო, წერან სურამაც ახსენა, ტრამები. ტრამები ყველა სპორტსმენს კვირა არ გავიდოდა, რომ არ მტკენოდა რაღაცა და მიკვირდა ხოლმე, რას ნიშნავს, რომ რატო არ მტკივარ. აი, როცა ეთამაშები სოფლიო რეკორდებს და დონე გაქვს ისეთი, რომ სოფლიო ჩემპიონის ტიტულის მოსაპოვა, იქ აუცილებლად რაღაც შეცდომები ხდება და ამ შეცდომას შეიძლება მოყვეს რაღაც ტრამვა, გაჭიმვა, ხრძობა, თქვა თან რაღაც სხვა. მაგალითად დღეს პატარა პრობლემა აქვს ჩვენს ლიდერს, ლაშა ტალახაძეს და მინდა ვთქვა, აღნიშნო ის, რომ ლაშა ებრძოდა მსოფლიო რეკორდებს. ორი მსოფლიო რეკორდი, ორი ოლიმპიური ევროპის რეკორდები დაამყარა, პლუს კიდე ერთი რეკორდი. ანუ როცა ებრძვი ამ ხელაწონებს, ლოგიკურია, რომ რაღაც გადახარ, რაღაც პრობლემა ქონდეს. ზუსტად ამიტომ არის დროულად შევაფასოთ მისი გამარჯვებები, მისი წარმატებები, ეს რეკორდები. დღეს მაგალითად კიდევ ერთხელ ვაცხადებ ამას, რომ საქართველოში მსოფლიო რეკორდი გინდ იყოს, გინდ არა,
არა, არ ფასობს რა, არ ფასობს. ეს მიუღწევს. ანუ თქვენ გულისხმობთ საპრემიოთან, ხი? გინდა საპრემიოთ, გინდა ცალკე იყოს სოფლიო რეკორდსმენი რო ყავს ქვეყანას. მithumetes ასეთ მძიმე წონის კატეგორიაში, აბსოლუტურ წონის კატეგორიაში, რაღაც თუ აღინიშნოს ეს, რაღაც თუ დაფასდეს ეს, რომ აი ამ ხალხადა ბიჭებს უკვე გაუშვეს, რომ ნახე რა კარგია სოფლიო რეკორდსმენი, მეც მინდა რომ გამოვიდე. ისაუბრეთ ამ პრობლემის შესახებ იგივე სამინისტროში, ოლიმპიურ კომიტეტში. ისაუბრეთ, ეს აუცილებელია. არა ვარ გათამამებულები სოფლიო რეკორდებით. 20 წელიწადში ერთხელ რაღაცა ხდება და სამაგი წლები წერია იქ, მაგალითად ლაშა ტალახაძე, სოფლიო რეკორდსმენი, ყველა შეჯიბრზე ეწერება ეს, ყველა კომენტატორი უცხველი აღნიშნავს ამას, ყველა სპორტსმენს უნდა რომ ეს გადალახოს, მიუახლოვდეს. ეს არის პატივი, პატივისცემა სპორტსმენის დამსახურების. ეხლა ლაშას რაღაცა მოვიდეს, ხო? მორჩა, ვეღარას აწიოს თქვა. ხო, სწორი ხდება ხომ ესეთ რაღაცა სერიოზული ტრამები, ხო? შემდეგ რა ხდება? ანუ დაიყუპა ბიჭმა, რომელმაც მთელი თავის ხოვრება, ხო? იორდიშა, დედამისი, მამამისი, წვრთნელი შემადგენლობა, ფედერაცია გადაყოლილები ვართ ამ სპორტსმენებს და შემდეგ რჩება ისე ჰაერში. ეს არ მინდა რომ ეს მткиვნეული იყოს. მათ შორის ჩემ პერიოდში ძალიან ძიმე პერიოდი მომიწია და არ მინდა რომ ამ ბიჭებს, ამ ტალანტებს, ღმერთის მიერ დაჯილდოებულ ბიჭებს, რომ ჩემი ბედი ეწიოთ და რაღაც სხვა გზები ეძებონ. არ მინდა. მოდი რა დროულად მივხედოთ ამ სიტუაციებს. დიახ, კონსმენელი გველოდება, გისმენთ, გამარჯობა. ალბათ მელენა უცხო შანს გუნდს წარმატებას, მაგრამ მე სხვა რა მინდა სხვა. მე თქვენ მინდა გითხრა დიდი მადლობა. ჩვენ ყოველთვის კარგი კომენტატორები ყავდა სპორტული. მაგრამ თქვენ ახალ საუკეთესო, ერთ-ერთი საუკეთესო. დიდი მადლობა ბატონო. დიდი მადლობა ყველა იმ ჩემი კოლეგის და უფროსი მეგობრის დამსახურებად, თუკი რაიმე წარმატებას ვაღწევთ. რო უსმენთ ხელ ლაპარაკ სპორტ გეგონება თქვენი შვილები, ძმები არიან, ნაცნობები, როგორ გიყვართ სპორტსმენები. ეს პირდაპირ საუკეთესო ადამიანი მზადდებით. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. თუკი არ გიყვარს, ისე საკმაოდ რთულია მათთან ურთიერთობა, ასე რომ რა თქმა უნდა, დიდი მადლობა და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველა იმ ჩემს უფროს კოლეგას, ვისი დახმარებითაც და შეიძლება ითქვას, ძალისხმევითაც მოვედი ჩვენ თითეული ჩვენგან და თითეული ჩემი კოლეგა დღემდე. დიახ, ბატონ კახიანი, თუ დიახ. გამოიძლებ ფაშლი. დიახ. თუ დიდი ქვეყნები, როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატები, ხო, ეკონომიკურად ძლიერი ქვეყანა, როგორც იყო თავის დროზე გერმანიის დემოკრატიული საბჭოთა კავშირი, როგორც იყო დღეს, როგორც არის ინგლისი, სპორტში დიდი ქვეყნები ვიძახი. ჩინეთი ყოველთვის დიდ მნიშვნელობას აძლევს სახეს. რა თქმა უნდა, განვითარებას, ეკონომიკურ ყველაფერს, მეცნიერებას, მაგრამ სპორტს განსაკუთრებული ყურადღება აქვს, იმიტომ რომ ერთ-ერთი სფეროა, სადაც გამარჯვებული საპატივცემლოდ იწევა ჰიმნი და მთელი ეს საზოგადოება, ვინც იქ ესწრება, ფეხზე დგება და პატივცემს ამას. ანუ მინდა ვთქვა, რომ სპორტი დღეს საქართველოში არის პირველი სფერო, კიდევ ერთხელ ამას ვაცხოვრებ, იმიტომ რომ წარმატებებია საერთაშორისო არენაზე და ცოტა მეტი ყურადღება არის საჭირო, ცოტა მეტი ყურადღება, დაფასება დროულად, იმიტომ არ განაწყენიან ეს, არ ეთკინოს. შემდეგ ეს ძნელად მოსაშუშებელია დროულად გადის იმის შემდეგ, ამიტომ დროულად უნდა მიუსწროთ ყველა პრობლემებს და ყველა მსგავს რაღაც. ახლა როგორ უნდა იყოს დაფასებული მსოფლიო რეკორდსმენი, ხო? მოდი და საერთოდ ამიტომ რა თქმა უნდა ოლიმპიურშიც ვისაუბრე, რა თქმა უნდა სამინისტროშიც ვისაუბრე ამაზე, რა თქმა უნდა პარლამენტის სპორტის კომისიაშიც ვისაუბრე ამაზე და კი, რა თქმა უნდა, კი, მეთანხმებიან სულ ყველა კონკრეტული ნაბიჯებია გადასადგენი. შესაძლებელია ეს და ჩასამატებელია რაღაცები, რომ დავაფასოთ სოფლიო რეკორდსმენები, რომლებიც ფეხზე მთელი სოფლიო საზოგადოება უდგება ფეხს სოფლიო რეკორდს და გინესის რეკორდს. სოფლიო რეკორდსმენი, ოლიმპიური ჩემპიონი ავტომატურად შედის გინესის რეკორდებშიც. დიახ, ბატონო კახი, თქვენ მაგალითზე რომ თქვა დღეს გახსოვთ, თქვა ეს რაღაც გულის ტკენები, რაღაცა პრობლემები, რომლებმაც რაღაც ეტაპზე გაგაძლიერათ კიდეც. კი, რა თქმა უნდა, ეს აძლიერებს. ყველაფერი არის ნორმით, თუ უკეთდება საერთოდ სავარჯიშო პროცესშიც გაძლევს წარმატებას და რომელიც არის გადამეტევა და უკიდურესობა, სულ ახლა ჩემს პერიოდში 2 წელი შეშას უკეთებდი და სიცივე იყო და არც წყალი იყო და აი ეს რისკის ფაქტორი ზუსტად ახლა გაიხსენეთ ელენე, რომ ამ წლებში ზუსტად ჩავარდნა იყო უზარმაზარი როგორც ეკონომიკაში, როგორც საზოგადოებაში, როგორც სპორტში, ჩემპიონი არ იყო, ყველა სფეროში იყო, რა თქმა უნდა, ყველაფერი უკავშირდება საერთო ქვეყნის მდგომარეობას. მოდი მე არ მგონია დღეს ჩვენთან რო კრიზისია პირიქით, გამითარება ხდება და შესაბამისად ლოგიკურია, რომ დროულად შეფასებული და დაფასებული იყოს ამ მიმართულებითაც. უფრო მეტი, ასე ვთქვათ, პატივისცემა იზრდება, უფრო მეტი ნდობა იზრდება, ხო, დროულად რო ხდება ყველაფერი. ასევე იგივე არის, რომ საშუალო ეს
პროცესები საშუალოა ეს სავარდიშო დატვირთვაც დროული და ის უნდა იყოს, აქ გადვირთვა ბალანსი უნდა იყოს დაცული, მათ შორის აი ამ მიმართულებით რომ დროულად შევაფასოთ ეს შეიძლება ახლა სიმართლეს გეტყვით რომ იყოს საუბრები რაღაც საუბრები რომ აი ეს რა არის რა ხდება მოდი სხვაგან ვიციო ბედი და ეს რაღაცები რო არის აი ფიქრიც არ უნდა იყოს მე არ მჯერავს ახლა რომ ლაშალა და ირაკი თურმაიძე რაღაცას გავს გააკეთებენ იმიტომ რომ ისინი უკვე ვარჯიშობენ უკვე ემზადებიან ევროპის ჩემპიონატისთვის უკვე ემზადებიან შემდეგ მსოფლიო ჩემპიონატისთვის ემზადებიან ახლა დეკემბერში ევროპში მაგრამ შეიძლება გაიელოს და ეს თუ გაღვივდა ეს აზრი სპორტსმენში შეიძლება მოხდეს ის კატასტროფა რომელიც მეძდამე მართა თავის დროზე რომ იძულებით ვიყავი გადადგილებული თუმცა მოდით აღიაროთ რომ იმ დროს უკიდურესად გაჭირვებული იყო სიტუაცია ჩვენს ქვეყანაში და რომ არა თქვენი გადაწყვეტილება შეიძლება არაერთხელ მითქვამს და ყოველთვის ვიტყვი არც გიორგი ასანიძე გამხდარიყო ოლიმპიური ჩემპიონი და ეს ჩავარდნა კიდე უფრო მეტად პრობლემური ყოფილიყო იმიტომ რომ თქვენ მაშინ ფაქტურად გადაარჩინეთ გიორგი ასანიძეს აი ზუსტად იმიტომ ვიძახი ზეუნამდე ენთუზიაზმზე იყო დაყრდნობილი რომ ესაც სახსრები არა გახს როდესაც შენი მოწინააღმდეგეები საუკეთესო პირობებში არიან უქმნიან მას მათ პირობებს ჩვენ არ ქონდა ეს არც ფუფუნება კი არა ელემენტარული რაღაცები არ ქონდა და ამიტომ ენთუზიაზმზე იყო აგერ ზურაც აქ არის შემდეგ საწნო პროცესი დაიწყო გიორგი ასანიძეც ასე დგომარებაში იყო ენთუზიაზმით იყო აი ჟილკით იყო ასე უხეშად რო ვთქვა და მონდომებით იყო გიორგის არც ტექნიკა ქონდა კარგი და არც უამრავი რაღაც მოქნილებოს ხომ არა აი ზუსტად ეს ჟინი რაც ქონდა მასში ამან გამარჯვების კესრა ეს აქვს ყველა ჩვენ ჟინთან ერთად ბატონ კახი მაგალითმაც იმიტომ რომ საბედნიეროდ ჩვენ ძალიან დიდი ხანია ვიცნობთ ერთმანეთს და სტუდენტობიდან მოვდივართ და თითოეული თქვენი გამარჯვება მისთვის იმდენად მნიშვნელოვანი იყო ამას ვამბობ პირველად და შეიძლება რაღაც ეტაპზე გაიღიმოს კიდეც მაგრამ თვალებში ეტყობოდა როდესაც კახი გამოდიოდა შეჯიბრზე და როდესაც ის ინსტიტუტში შემოვიდა და ბრწყინავდა მისი თვალები ამ თქვენი გამარჯვების სანაცვლოდ რა თქმა უნდა მეც დავეხმარე თავის დროზე სხვანაირად მე არ მქონდა უფლება როცა შესაძლებლობა არსებობს და არ ეხმარები ხო როდესაც ხედავ აშკარა პროგრესს ახალგაზრდა ტალანტს ხო და არეხმარები უკვე სხვა რა კურსში გადადის ამიტომ შეძლებს დაგვარად მეც დავეხმარე როგორც საქართველოს ფედერაციას მაშინ როდესაც მე წავედი საბერძნეთში კერძოდ გიორგი ასანიძესაც მაგრამ ეს უკვე და არა მარტო გიორგი ასანიძეს დაეხმარა ფედერაციასაც კახე ზუსტად თითოეულ ჩვენთანგანს და რა თქმა უნდა თქვენზეც გვერდში გვიდგას და ესე ბაშკაცურად და აი მოსიეს დგას დღეს ჩვენი ფედერაცია და ზუსტად აი ეს სწრაფი განვითარება მოხდა სწორედ დაგეგმა ეს პატივისცემა საერთაშორისო ორგანიზაციაზე გაზარდა ეს როგორცაც ჩვენ ჩავატარეთ ორი დიდი ტურნირი და კარგად ჩავატარეთ რა თქმა უნდა სპორტის სამინისტრო გვერდში გეგმავთ კიდე ოლიმპიური კომიტეტი ხარში ვედა გეგმავდით დიდების მსოფლიო ჩემპიონატს მაგრამ უარი ვთქვით ბოლოს ჯეჯილით უარზე ვართ იმიტომ რომ მანდ უკვე სხვა ციფრებზე ავდივართ ეკონომიურ ციფრებზე და დღეს მე ვერ მოვთხოვ დღევანდელ სამინისტროს ამხელა ციფრებს ამიტომ უარი ვთქვით და თუ უკეთესი მდგომარეობა შესაძლებელი იქნება მაშინ რა თქმა უნდა იმასაც გავაკეთეთ განაცხად საერთოდ დიდ შეჯიბრებას უფრო დიდ შეჯიბრებას. მე მჯერა რომ ეს ბიჭები არასდროს ისაუბრებენ ამ პრობლემების შესახებ და თუნდაც 2017 წლიდან თითეული მათგანის კარიერაში ყველაფერი იქნება საუკეთესოთ იმისთვის რომ მაქსიმალური შედეგი დააფიქსიროთ. ირაკლი, რა თქმა უნდა ნებისმიერი სპორტსმენი ოცნებობს რომ მოხდეს ოლიმპიადაზე. გაქვთ გეგმაში რომ 2020 წლისთვისაც გააკეთოთ ეს განაცხადი? გეგმაში მაქვს, მაგრამ ოლიმპიადაზე რომ მოხდე ძალიან დიდი მონდომება და შრომა და ყველაფერი უნდა და ყველაფერს გავაკეთებ რომ მოხდე 2020 წლის ოლიმპიადაზე ძალღონეს არ დავიშურებ რომ წავიდე საქართველოს სახელო და რავი ძალიან მინდა რომ წავიდე და მომინდომებ კიდეც რომ მოხდე ოლიმპიადაზე თორნიკე რა თქმა უნდა ოლიმპიადა ეს არის ძალიან დიდი იმედი 2020 წელს ჩვენ სტუდიაში შემოედევით ასე ვთქვა სარეკორდო კარებში მაინც კი იმედია მაგრამ უფრო 2024 წელს იმიტომ რომ 2020 წელს არ მექნება ეს უფრო წლოვანები და 19 წელს ვიქნები და უფრო გამიჭირდება ალბათ, მაგრამ ვეცდები მაინც რომ ყველაფერი გავაკეთო და ვიშრომებ და თენგულს ჩავდებ და ჩემი თანელების გვერდით და ფედერაციის გვერდით ალბათ არ გაგვიჭირდება ეს და კარგად ვიშრომებ. ისე ხუბრობა იქით იყოს ელენკო და ჩვენ მართლა გქონია ამ თემაზე საუბარი ხო? ახლა ხშირად არა, მაგრამ
როცა საჭირო არის მაშინ ზუსტად თქვა ახლა თორინიკემ რომ ნამდვილად შორიულ პერსპექტივაში თუ ვიგულისხმებ ზუსტად 2024 წლის ოლიმპიური თამაშებზე უნდა იყოს ლიდერი გუნდის ვერც მაგას ყველაფერი კარგად წაიყვანოს ისე რაც შეიძლება ირაკლის ზუსტად აღნიშნა მაგრამ 2020 წელს უნდა იყოს ერთ-ერთი კანდიდატი საქართველოს ნაკრების რომელსაც ეკნება პრეტენზია როგორც ლიცენზიების მოპოვებაში გუნდის დასახმარებლად და რა თქმა უნდა უკეთეს შემთხვევაში ოლიმპიადაზე მოხვედრას ტონგახი ბა ფაქტურად სრულდება ჩვენი გადაცემა და მე მინდა ეკითხოთ მომავალ ოლიმპიურ თამაშებზე ჩვენ უფრო მეტი მონაწილე გვეყოლებ აი როგორ ფიქრობთ დღევანდელი პერსპექტივით რა თქმა უნდა ჩვენ პატარა შეთომები მოგვიდა 3 წლის წინ ყაზახეთის მსოფლიო ჩემპიონატზე, როდესაც 0 შეფასებები და ამან დაგვაკლო ალბათ საერთო ჯამში ერთი ლიცენზია. მინიმუმ ეს ლიცენზია დაემატება და მაქსიმუმ სრული გუნდი, ჩემი მოცნება არის ასე ვთქვათ, სრული გუნდი წარდგეს 6 კაციანი მონაწილე კაცებში და მინიმუმ 2 გოგონა კალებში მინიმუმ 2 გოგონა შეიძლება მესამე წლობა ეს იმის და მიხედვით არის თუ როგორ განვითარდება ჩვენთან ეს ცოტა უჭის გოგონებს ჩვენ სახეობაში მოსვლა ამიტომ ანასტასია რომელიც უკრაინელი და ძირითადად ბირთვის არის თათია ლორთქიფანიძე ძალიან მახგვახარებს ამ ბოლო დროს და მოუმატა შედეგს და უკვე ლიდერი არის საპრიზო ადგილზე არის ევროპის ჩემპიონატზე იქნება ისრაელში უსურვებ რო მედლები მოიპოვოს და მრავალშვილიანი ოჯახის წევრია თათია და გვინდა კიდე 2-3 გოგონა გვესაჭიროება რომლებიც გუნდურ ბირთვს წარმოადგენენ უკვე მომავალში და ეს იქნება ჩვენი უახლოესი მიზანი გოგონებში. მინდა რომ ვთქვათ მინიმუმ 8 კაციანი დელეგაცია სპორტსმენების დელეგაცია იყოს ოლიმპიურ თამაშებზე და მაქსიმუმ ალბათ 10 კაციანი რომელიც არის მაქსიმუმი დღეს. ოი. იმედია ბატონ გახი ეს გადაცემა რადიოს ოქროს ფონდში რჩება და გაგახსენებთ 2020 წელს ამხელავთ. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენთან ერთად. კიდევ ერთხელ გილოცავთ წარმატებები და ყოველთვის სიხარულით გერლით სტუდიაში თქვენს მედლებთან ერთად. ჩვენს მსმენელს ვინც მაყურებელს ვინც ინტერნეტში გვადევნებდა თქვა საშუალება ქონდა ეხილა ის მედლები რომლებიც ჩვენმა ბიჭებმა მალაიზიაში დაისაკუთრეს ეს ერთი და სხვა მრავალი ყოველთვის სიამაყით და სიხარულით გერლით მედლებთან ერთად სტუდიაში. დიდი მადლობა მე უკვე ჩვენს მსმენელს 22 საათზე და 20 წუთამდე მშვიდობები და ამ დროს დღის სპორტის ახალ ამბებს წარმოგიდგენთ. ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში. ყოველ საღამოს 8:00-ზე.